მე რატომაც ვთქვი, რომ ესე იგი მონატრებულები არიან შენი გულშემატკივრები, იმიტომ რომ არ არიან განებივრებულები იმითი, რომ გიო კინკლაძე ხშირად გამოდის რაღაც ვთქვათ ტელევიზიებში. ეხლა ჩვენ ხო ვაკვირდებოდით, რა ხდება, შენი ვიდეო რო იდება, თუნდაც City თავის Facebook გვერდზე ძალიან ხშირად დებს შენ გოლებს შენ ვიდეოებს და რა ხდება და გულშემატკივრების როგორი მოთხოვნა არის. აქედან გამომდინარე ჩვენც უკვე ჩავთვალეთ, რომ დამსწრეყავით და გველაპარაკა. იმიტომ რომ შენ გულშემატკივრებს ყველაზე მაგრა ინტერესებს დღეს რას აკეთებს გიო კინკლაძე. ვაპირებთ ახლა მანჩესტერში და არის ეგეთი უბანი ჰეილი, სადაც არის მანჩესტერი ცენტრიდან 20 კილომეტრი, 15 კილომეტრით მოშორებით, სადაც მე ვცხოვრობდი და სათამაშობდი. 95. 15-ში იქ ვცხოვრობდი, კი. ჩვენ ავიღეთ იქ ფართი, რაც იმედი მაქვს, რომ რამოდენიმე კვირაში უკვე დაიწყება შიდა სამუშაოები და ვაპირებთ, რომ სადღაც ალბათ ოქტომბრის შუა რიცხვებში რომ გაიხსნა. ეს იქნება არა მარტო აი რაღაც ისეთი ღვინის ბარი ან რაღაცა, არა, ეს იქნება თავშეყრა იმ ფეხბურთელების, გამოჩენილი ადამიანების, მენეჯერების, იქნება უფრო დაახლოებული სპორტთან. ერთი სიტყვით განსაკუთრებით ფეხბურთთან. და რა თქმა უნდა, იქ დააგემოვნებენ ქართულ ღვინოს. ანუ ხარისხიან ქართულ ღვინოს. ანუ შეიძლება უცებ თქვათ, მანდ რომ მოვიდეთ, გვარდიოლა დაგვდეს. რა თქმა უნდა, თავისთავად. თავისთავად. გვარდიოლა მე ჩემი კონტაქტები და ჩემი რაც ყველანაირად მინდა რომ ხელი შეუწყო ამ პროექტს რა. უფრო და უფრო წინ განვითარდეს ჩვენი ქართული ღვინო. კი ბატონო. და ანუ თვითონ ეს ჰეილის ადგილი, ესე იგი, ეგ არის ადგილი, სადაც მარტო მანჩესტერ სიტის ფეხბურთელები კი არა, მანჩესტერ იუნაიტედის ფეხბურთელები ცხოვრობენ. ეგ ადგილი არის მოშორებით ლივერპულიდან სადღაც 25 კილომეტრი. ლივერპულის ფეხბურთელები ცხოვრობენ. იქნება პომპეზური გახსნა? თავისთავად. ესე იგი, თუ ეგ იქნება ისეთი ადგილი, სადაც იქნება სპორტსმენების, აგენტების, ფეხბურთში და სპორტში ჩართული ადამიანების, ასე ვთქვათ, თავშეყრის ადგილი, შესაბამისად, ეგ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ჩვენი ქართველი როგორც ფეხბურთელებისთვის, ისე სპორტსმენებისთვის, რომ მათი აგენტებიც იქნებიან იქ მიწვეულები, ხო? რა თქმა უნდა. ჩვენ ამაზე ვესაუბრეთ უკვე სიტის წარმომადგენლებს და ძალიან მიესალმებიან ამ პროექტს და ეხლა ჩავძივართ კიდე შეხედვა გვექნება სიტის დელეგაციასთან და კიდევ ერთხელ გავივლით ამ თემას. Networking lounge რო გახსნი, ანუ იქ უფრო მეტი შენი ჩართულობა არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ რამდენი შენი მეგობარი რა თქმა უნდა, კი, უფრო დიდხანს იქ მომიწევს ყოფნა. თავიდან განსაკუთრებით. ხო. და აი დავით სილვა პირობითად და ეგეთი ფეხბურთელები, რომლებიც მანჩესტერში აღარ თამაშობენ მანჩესტერ სიტიში, მაგრამ ვიღაცამ დაანება, ვიღაცამ არ დაანება და იქ ჩამოდიან, ასევე მაგ networking lounge-ის სტუმრები იქნებიან, ხო? კი ბატონო, რა თქმა უნდა. ამ ეტაპზე ეგრე გადავწყვიტეთ, რომ membership-ები იყოს. ის ნიშა უნდა დავიჭიროთ, მაინც რომ განსხვავებული იყოს რა, ყველაფრისგან და ყველასგან რა. ქართული ფეხბურთელიც თუ აიყვანეს ვინმე სიტიში თუ მოაწირა, ეს იქნება საერთოდ. გააქვს ვინმე მხედველობაში, ყავს კონკრეტული? 7 ნომერი ხო არა? 7 ნომერი არის კი. 7 ნომერი. აი იმიტომ კი არა რომ შენ ძალიან გიყვარს ყვარა და ვიცით ურთიერთობა ოჯახთანაც ასე შემდეგ. აი ესე გვერდიდან რომ თქვათ ეხა შეხედო რა და სიტის დღევანდელი სათამაშო სტილი, გვარდიოლა და ყვარა მაგონში. დააგდება. მაგრად ითამაშებს. გვარდიოლასთან ამ გუნდში ამ ტაქტიკით ძალიან მაგრად ითამაშებს. აჰა. კი. პლანგზე. პლანგზე, კი ბატონო. ყველანაირი მონაცემი აქვს დიდი ფეხბურთი ითამაშოს. მაგრამ გვარდიოლას რა აქ იცი ყველაზე საინტერესო ლაშა ყველა ფეხბურთელს აძლევს იმის საშუალებას გამოამჟღავნოს თავისი მაქსიმუმი, თავისი მონაცემები. ბოლომდე წურავს ამ ფეხბურთელებს და რომ მოხდეს გვარდიოლასთან რამდენი ფეხბურთი თამაშობს. ღვინო, რომელიც შენ ახსენე, რომელიც ჩვენ ვნახეთ შატო კინკლაძე, რომელიც არის შენი სახელობის, რომელიც ჩვენ ვიცით რომ საქართველოში არ გაიყიდება. საქართველოში არ გაიყიდება. მანჩესტერ სიტისთან მათ სტადიონებზე იქნება ეს წარმოდგენილი, სტადიონზე თვითონ ეტიჰადზე და კი, დეგუსტაცია უკვე ჩვენ პრეზენტაცია გავუკეთეთ ამ ღვინოს. დიდი მოწონება დაიმსახურა და სიტის სტადიონზე, სადაც არის კაფეები და რესტორნები, ბოქსები, იქ შევიტანთ ამ ღვინოს, კი ბატონო. კაი, თვითონ მანჩესტერ სიტის მხარეს რომ დაუბრუნდეთ, ასევე და მანჩესტერის, ვიცით რომ შენ აქტიურად მუშაობ Foundation-ის, კინკლაძე Foundation-ის
გაკეთებაზე თვითონ მანჩესტერში, რომელიც როგორც ვიცით ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დაახლო იქაური ბავშვთა ფეხბურთი. თავისთავად, კი ბატონო, მაგალითად პირველ რიგში მაგასთან გვექნება შეხვედრა, რომ გვინდა ახლა გავაკეთოთ ეს ფაუნდეიშენი და გავაკეთოთ ზაფხულის კამპი. ახალგაზრდა ფეხბურთელები, რომ სიტყვაზე ჩამოვიყვანოთ საქართველოში. გავაკეთოთ 4 ტურნირი. პირიქით ან შეიძლება რომ იქით მიიწვიონ. მანჩესტერში. აქედან უნდა დავიწყოთ რა. უკვე ამ ზაფხულს იგეგმება? ვაპირებთ, კი. ხო, და მანჩესტერ სიტიც ზაობა არის, კი. ზაობა არის მაგასთან დაკავშირებით. და დღეს ჩვენ რეალურად, ხო, მანჩესტერ სიტი ახლა თვითონ გულშემატკივარსაც რო აუხსნათ, ხო, დღეს მარტო მანჩესტერ სიტის სიტი გრუპი არის, რომელიც აი 2-20 სიტყვით რო გულშემატკივარსაც განუმარტო, ესე იგი ბევრ კლუბს მოიცავს. ნიუ-იორკში აქვს კლუბი, ესპანეთში, თუ არ ვცდები ჩინეთში. ხო. მაზეც არის საუბარი აკადემიაზე რა, ეს ფაუნდეიშენი, იმიტომ მინდა რომ დაიწყოს და გაკეთდეს, რომ ეს მართლა იყოს საწინდარი ამ იმისი, რომ ეს ახალგაზრდა ფეხბურთელები ჩამოვიდნენ, რომ მე უკვე სიტის აკადემია რა ჩემი მიზანია რომ გაკეთდეს რა საქართველოში, კი ბატონო. შენი მიზანია დიდი ხანია გინდა ესა რომ გაკეთდეს, კი პანდემიის დროს ჰქონდა მოლაპარაკებები, მაგრამ პანდემიის დროს გაჩერდა ეს თემა. ეხლა ამ ჩასვლაზეც ძალიან გვინდა რომ ეს თემა გავაკეთოთ. და ფეხბურთის განვითარებას პირველ რიგში საქართველოში თქვენ წარმოიდგინეთ რა დონეზე არის დღეს სიტი, რომ მაგათი პროგრამი და მაგათი გამოცდილება რომ გააკეთოთ საქართველოში ძალიან წარადგება. განსაკუთრებით ახალგაზრდა ფეხბურთელებს. დღეს გვაქვს ხო რამოდენიმე აკადემია არის საერთოდ? არის, მაგრამ ხო არის ინტერის აკადემია, მე მგონი ხა იუვენტუსის, მაგრამ აკადემია როგორც აი აკადემია ეგეთი თავისი 4-5 ჰექტარზე გაშენებული სტადიონები, სასტუმრო როგორიც მანჩესტერში არის, ანალოგიური რომ გაკეთდეს არის. რა პროცესი გაშო? კი ბატონო. ეს რომელი ღვინოა? ეს არის შატო კინკლაძეს წინანდალი. აბა ერთი დავაგებულობ წინანდალი. ნახოთ ერთი წინანდალი. ძალიან საინტერესო არის აქ, ესე იგი თვითონ ლოგო არის შენი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ვიხმარ ამ გამოთქვას, კარონი ფინტი, ხო? კარონი ფინტი. ღვინის ისტორია რომ თვითონ ამისი მაინც ინსპირაცია, ნუ კლუბიდან მანჩესტერ სიტის შენ გინდოდა რომ რაღაცით დაბრუნებულიყავი, ასე ვთქვათ. რო დაბრუნდე უნდა იყო, ესე იგი, ან საფეხბურთო აგენტი. აგენტი არ მწვრთნელი და ხო და ღვინით დაბრუნება ღვინის ქვეყანა ვარ და რა თქმა უნდა ეს ძალიან სასიამოვნოა რომ აი ამ ღვინის ბრუნდებით. ინგლისში იციან რომ ღვინის ქვეყანა ვართ. სამწუხაროდ არ იცოდნენ. აჰა. არ იცოდნენ, მაგრამ გაიგებენ. გაიგებენ. რა თქმა უნდა. რა სახეობები გაქვს ამ ეტაპისთვის? საფერავი, წინანდალი და ქვევრი. ტრადიციული. აჰა. და ამატები. რა თქმა უნდა, თავისთავად. ხო. თვითონ ჩერითიზეც 1-2 სიტყვით რო ვთქვათ, ესე იგი, როგორც ვიცით, შენ ამ ამბავში ჩართე ძალიან საპატივცემულო პიროვნება, მანჩესტერ სიტის ძალიან დიდი გულშემატკივარი თვითონ სიტის დირექტორატში ნამუშევარი ბატონი კრის ბერდი. რომელიც შენ არ ყავდა ნანახი დაახლოებით 20 წელი. გეტყვი, ეხა 98-ში მე როცა გადავედი აიაქსში, ამას კრის აქ მოწერილი ხელი. იმ კონტრაქტზე რომ ჩემ გადასვლაზე. ნუ რა თქმა უნდა, ჩემი თანხმობის მერე ხო იმის მერე 98 წლის მერე ეხა შევხვდი პირველად ერთი თვის წინ. და კრის ბერდი იქნება ასე ვთქვათ სათავეში ამ ჩერეთის კი ბატონო ფაუნდეიშნის მიმართულებით, კი. კი ბატონო, რომელიც მე აქვე ვიტყვი რომ კრის ბერდი მუშაობს ახლა წიგნზე. რომელიც მიეძღვნება მანჩესტერ სიტის ბუნებრივი არის და სადაც ექსკლუზიურად კრის ბერდი მოუყვება გულშემატკივარს იმ ამბავს, რომელიც შეიძლება შენც არ იცოდე. მეც არ ვიცოდი ერთი სიტყვით, მაგრამ როგორც ვიცი ერთი თვის წინ შენს გაიგე. იმასთან დაკავშირებით, რომ ფაქტიურად შენმა ტრანსფერმა იმ დროს ფინანსურად რა თქმა უნდა უჭირდა გუნდს და იმ ტრანსფერმა მე მგონი 8-9 ფეხბურთელი შეიძინეს. გადაიხადეს გადასახადები და მე
და მერე დღეს დგას City სადაც დგას. კი. შესაბამისად კრის ბერდი იძახის ესეთ რაღაცას, რომ გიორგი კინკლაძეს აქვს City-s ისტორიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი როლი ნათამაშები. რომელზეც ჩვენ ხშირად კი არა საერთოდ არ საუბრობ. არ ვიცოდი, არ ვიცოდი. მოდი მაშინ Manchester City-s გაუმარჯოს, რომელმაც შენივე სიტყვებიდან გამომდინარე ჩასვლის დრიდანვე, როდესაც შენ ენის ბარიერი ჰქონდა, იმდენად საკუთარ სახლში გაგზნობინა თავი, რომ ყურებამდე შეყვარებული გახდი შენ ამ კლუბში, რომელიც როგორც ვიცით, კი ბატონო, ყოველთვის ჩემ გულში იქნება, ყოველთვის იყო და იქნება. არის. აბა გაგვიმარჯოს და გაგვიმარჯოს, ჩაფიქრებულ გეგმებს გაუმარჯოს, ძალიან მაგარი გეგმები გაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ზუსტად ისე ასრულდება, როგორც გაქვს ჩაფიქრებული და მომავალს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ყველა დამწყები ფეხბურთელისთვის, განსაკუთრებით თბილისში, იყო რომ მოხვედრილიყო დინამო თბილისში და დინამო თბილისის მაისურით ეთამაშა. და ამ ეტაპზე ძალიან გული მწყდება არა მარტო მე და ქართულ გულშემატკივარს, რომ თბილისის დინამო სამწუხაროდ ესე დღეშია რა. არ იმსახურებს ამას და რაც უფრო მალე გამოსწორდება ეს მდგომარეობა, მით უფრო წარდგება ქართულ ფეხბურთს. იმედი გვაქვს. ყველას იმედი გვაქვს ნამდვილად. მით უმეტეს თან, რომ ეხლაც ჩვენი ნაკრების ის ფეხბურთელები, რომლებიც ნაკრებში თამაშობდნენ, ეხლა ამ თამაშებში ძალიან დიდი პროცენტი დინამოს აკადემიის აღზრდილი არის. კი ბატონო. ანუ რაც უფრო ძლიერი ჩემპიონატი იქნება, მით უფრო ძლიერი ნაკრებიც იქნება. კი ბატონო, ეროვნული ჩემპიონატი. ეროვნული ჩემპიონატს გულისხმობს. ნუ ეროვნული ჩემპიონატის თავარი დამტმელი ძალა ყოველთვის იყო და იქნება დინამო. დინამო თბილისი, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ეგრეა ნამდვილად. გიო, უელსთან 5-0. ხო. ამ სტადიონზე. კი. და ვიცი რომ ძალიან ისეთი რა გაინტერესებს. საინტერესო სანამ თამაშამდე მოვიდოდით ის ამბავი მოიგო. ფსიქოლოგიურად როგორ მოუგეთ უკვე უელს გეხვეწები ეგ ამბავი გულშემატკივრად უნდა გაიხსენო. ფსიქოლოგიურად იმათმა წააგეს უკვე დიღმის ბაზაზე. რა გეტყვი. ბოლო ვარჯიშის დიღმის ბაზაზე რა თამაშამდე. იმ დროს ახლა მოგეხსენება 94-ში რა ხდებოდა საქართველოში და თბილისში არ წყალი, არ ჩუქი, არაფერი და ვარჯიშის მე ჩვენ შევედი და თვებოდი და გადავიდეთ კაჩიგარია როგორ არის. კაჩიგარიას რაღაცა ფეჩი ყველა გაიგებს და იქ თვებოდი, ზოგი მანქანებში ისდა, მანქანებში თვებოდა წარმოიდგინე ფეჩზე და იქ მე რაღაც შიგნით გაფუჭდა რა ერთი სიტყვით რა რაღაც გრადუსმა აიწია თუ რაღაც აფეთქდა და აღარ მახსოვს ვინ ერთმა ერკვეოდა რა ამ თემაში რაღაცა დიდი კრუ შემოიტანა და იმისი მოკეტა თუ დაკეტა თუ რაღაცა და გამოდივარ და კაკრას ესენიც გამოდიან რომ ვარჯიშს მორჩენ და 15 კაცი პირსახოძებში და ამას უჭირავს ეს დიდი კრუჩი ესე მოდი რა ფსიქოლოგიურად იქ და მორჩენ ეს ისე თამაშები თო ვინები არიან გამოვედით 5-0 მოვგეთა. უელსიდან ჩამოსულები. უელსიდან ჩამოსულები. ნუ ეხა უელსის ნაკრები ეხა რომ გითხრათ, ყველა პრემიერ ლიგის ფეხბურთელებით იყვნენ დაკომპლექტებული. იან რაში მაშინ თამაშობდა? იან რაში ლივერპულში, ჰიუზი მანჩესტერ იუნაიტედში, გარი სპიდი ევერტონში ერთადერთი გიგსი არ ყავდათ, დანარჩენი ფეხბურთელები სულ პრემიერ ლიგის ფეხბურთელები იყვნენ. ეგრე მოუგეთ 5-0. ეგრე მოუგეთ 5-0. მაგრამ მე როგორც ვიცი ისტორია, შენი Manchester City-თ შენი დაინტერესება მოყვა იმ ჩემი დაინტერესება ამ თამაშის მე კარდიფში მქონდა თამაში, განმეორებით თამაში და იქ 1-0 მოვიგეთ. ის ბურთი რო გადავიდა, თავზე გადაგდება და იმის მერე უკვე იმ დროს დინამოსთან მქონდა მე კონტრაქტი კიდე გაფორმებული. აჰა. და მერე უკვე შეეხმიანა დირექტორატს City-ს და უკვე ჩავედი და მოვაწერეთ გავაფორმეთ კონტრაქტი City-სთან. აჰა, ანუ მაშინ შენ უკვე დინამოს თუ ბოკა ხუნიორსის არა, მანამდე ეს იყო გასინჯვები ბოკა ხუნიორსის მე რეალ მადრიდში ორი კვირა ვიყავი გასინჯვებზე, მაგრამ ეს რა პერიოდი იყო, იცი რომ ის დისკვალიფიკაცია რომ მოგცეს თუ გახსოვთ დინამოს. კი. და შემდეგ მიგვი ხო, საჯების და მე ისე გავიდეთ დისკვალიფიკაცია ერთ წელში წელიწად ნახევარში და ყველა ის ფეხბურთელი იმ დროს მერაბ ჟორდანია
ზოგი გერმანიაში გავუშვა, ზოგი თურქეთში, ზოგი შვეიცარიაში, ესე და ისე ვიყავით რა. და ყველა ჩამოვიდა. იმ დროს. იბატონ. გიო, აი ნაკრების თემას რო დავუბრუნდეთ მაინც რა დღეს ყველაზე ისეთი რაც არის რა და ეს ამ კითხვაზე ვისაუბრეთ ჩვენ რომ აი სტაბილურობა ნაკრებმა დაიჭიროს. ჩვენ შევეხეთ ასევე იმ თემას რომ ეროვნული ჩემპიონატი არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ბავშვთა აკადემიები და ბავშვთა აკადემიიდან იწყება ყველაფერი. ყველაფერი, ყველა ევროპის დიდ გუნდებში, კლუბებში, სოფლიოზე ვიწყებ, სოფლიო დიდ კლუბებში ყველაფერი იწყება აკადემიიდან. სწორი ვარჯიში, სწორი კვება, სწორი განვითარება, იმ პროგრამით ვარჯიში, რასაც პროფესიონალები ცნელები დაავალებენ და იქიდან იწყება ყველაფერი. ამიტომ ჩვენ ახლა რასაც მივახციეთ ამ ბიჭების ხარჯი რაც გავაკეთეთ, ეს აღარ შეიძლება უკვე რომ კიდე რაღაც 10 წელი და 15 წელი კიდე პაუზა იყოს რა იმხელა რა. აუცილებლად ეს უნდა ერთი სიტყვით სულ უნდა მონაწილეობდეთ რა უკვე რა ევროპის ჩემპიონატზე თუ სოფლიო ჩემპიონატზე იქნება. კი ბატონო. მიდიხარ გერმანიაში? არა. არა? რატო? რა თქმა უნდა, როგორ არ მიდიხარ, აბა. კი. თურქეთთან უკვე აპირებ რო? თურქეთთან უკვე ვაპირებ. გულშემატკივრო, ხო? რა თქმა უნდა. აი რა სიტყვი მაგაზე მაინც ახლა შენ კარგად იცი რამდენად მნიშვნელობა აქვს იმას რომ ატმოსფერო როგორი არის და ახლა ფაქტიურად თურქები ჩვენებმა დაამტკიცეს რომ ყველასთან შეიძლება თამაში. მოდი ახლა იმას მოვლენებს არ გაუსწროთ, მაგრამ აი იმედი მაქვს რომ ჯგუფიდან მაინც გავალთ. ჯგუფიდან მაინც გავალთ, ხო? უნდა გავიდეთ. უნდა გავიდეთ. იმ შემართებით თუ ითამაშეს, როგორც აქ ბოლო თამაში ითამაშეს, ჩემი აზრით პრობლემა არ უნდა ქონდეს. პრობლემა არ უნდა ქონდეს. იმიტომ თურქეთის ნაკრებიც ვიცი, ჩეხეთის ნაკრებიც, მე ხა პორტუგალიაც დავისწავათ, რა თქმა უნდა, მაგრამ იმედი მაქვს რომ მე მგონი წესით უნდა გავიდეთ. წესით უნდა გავიდეთ. მაგრამ თურქეთთან, ნუ თული თამაში გამომდინარე. თული თამაში იქნება იქიდან გამომდინარე, რომ დორტმუნდში ძალიან ბევრი თურქი ცხოვრობს და დორტმუნდში სხვათა შორის 80,000-იანი სტადიონია თუ არ ვცდები და უფრო მეტი თურქი იქნება ახლა გულშემატკივარი, მაგრამ ფეხბურთელები ჩვენი უკვე გამოცდილი ფეხბურთელები არიან და ხელს არ შეუშლით. რა თქმა უნდა, ახლა უფრო პლუსი ექნება თურქეთის ნაკრებს, რომ უფრო მეტი გულშემატკივარი ეყოლება სტადიონზე, მაგრამ ბევრს ვერაფერს ვერ შეცვლის. დი. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი ბოლოში ჩვენ რაც ვიგრძენით უკვე ბევრი წელი არის მიდის, ძალიან აქტიური მომზადება და ჩამოყალიბება კომაგების, ხო, რომლებიც რეალურად ჩამოყალიბდნენ, ნახეთ ჩვენ რომ კომაგები როგორ კომაგობენ რეალურად ნაკრებს, როგორი ორგანიზებულები არიან, როგორც ვიცით, ეგენიც აპირებენ საკმაოდ დიდი შემადგენლობით ყოფნას. თუ არ ვწდები 10,000 ბილეთების ყველა თამაშია ქართულს აქვს, კი. და ნუ პროფესიო. გააჩნია ის სიმღერა თუ იმღერეს. უნდა გავიდეთ ყველა ვარიანტში, ხო? კი. მოკლედ ნახე. თუ გინდა გაჩვენებ ახლა. დაკამოდი დადექიცე. დავაი. აკრას მაგდენი ხართ რამდენიც მოვატყვა. გადაიღე. შაშან რო იყო მანჩესტერ სიტის ფინალი სტამბოლში. იქ მაყურებელს ეკითხებოდნენ რომ თქვენთვის საყვარელი ფეხბურთელი, საყვარელი მომენტიო და ყველას ეგონა იტყოდნენ ზოგი დებრუინ, ზოგი იმას და ძალიან ბევრმა გაიხსენა გიორგი კინკლაძეო და კინკლაძეს გოლი საუთჰემპტონთანო. კი ბატონო. ეგ ჩანაწერებიც არის, რომელიც მე მანჩესტერ სიტის Facebook გვერდზეც ტრიალებ. ბევრი კითხვა დაუსვია ჩემთვის, რომ აი ეს როგორ მოაწყო ეს 4 კაცი ხო ეს მომენტი თვითონ მოდის ფეხბურთ თამაშის დროს. ეს არასდროს არ აქვს ფეხბურთის ჩაფიქრებული და გათვლილი რომ მე ახლა მარჯვნივ წავალ ორ კაცს მოვარტყუებ, მე თამაშიდან გამომდინარე ხდება ეს ყველაფერი. მაგრამ ეგ გოლი რო შექმენი 2 წუთი მაინც შენ თავში არ ფიქრობდი რომ გენიალური გოლი შექმენი? როგორ არ ფიქრობდი? მე ვფიქრობ მაგას. მე ვფიქრობ მაგას. მაგრამ იმ დროს არ იყო ეგ გათვლილი, ხო ხტები რომ აი ხო ხტები რა იქ თამაშის დროს ვერავინ ვერ თვლის რა მაგას ვერ გათვლი და. ხო. მაგრამ ნუ წინასწარ უკვე როცა შენ თავში დარწმუნებული ხარ ვარჯიშებზე ყველაფერი გამოგდის იცი რომ მაგდონეზე თამაშობ უკვე შეგიძლია ეგრეთ გარისკო რა მაგ ფეხბურთს თამაშობდი ახლა მე მაინც შემთხვევით ფეხბურთს თამაშობდი და უფრო და რეალურად შენი ყავი აი რეალურად რო ვთქვათ ვინც პრემიერ ლიგაში ეგეთი ფეხბურთი ჩაიტანა ხო არა ისა ვაშა როგორ მე არ ვიყავი მაგრამ იმ დროს მე როცა ვთამაშობდი სამი უცხოელი იყო შეზღუდვები იყო რომ შეეძლო ეთამაშა ერთ გუნდში და სამი უცხოელი ეთამაშა უფრო იყო ბრიტანული ფეხბურთი მიდიოდა ესე იგი სისტრაფეები და უფრო გზელი გადაცემები
უფრო მეორე სალსოზე ბრძოლა. ტიპიური პლეიმეიკერებიც ეგრე რომ 3 კაცზე 4 კაცზე მიდიოდნენ თამაში რამოდენიმეჯერ ეგრე არის ხო, ეგრე არის. რეალურად არისო. ანუ ეს entertaining ფეხბურთი შენ შეიტანე რა, რეალურად ხო. თუ ეგრე შეიძლება ითქვას, ხო, მაგრამ მაგდროს უკვე ინგლისში პრემიერ ლიგაში პლეიმეიკერები არიყვნენ. ყოველთვის ტაქტიკას თამაშობენ 4-4-2. ხო. იმ დროს იყო მე მგონი ჟუნინიო ჩამოვიდა მიწისძვრაში, ვინც იყო პლეიმეიკერი, მე ვიყავი სიტიში და პრინციპში მეტი ფეხბურთელი დაბალი ჟუნინიო, არა კარნამუკა, ქერა. ხო, კი ბატონო. ეხლა უფრო მარტივია, რა თქმა უნდა, ეხლა შეუულია 11-12 უცხოელს შეუულია, შეზღუდვა არ აქვს. ხო. ამიტომ ჩვენი ფეხბურთელებისთვის უფრო მარტივი იქნება. იმიტომ რომ გზა იხსნება რომ ბევრი ლეგიონერი. ყველა კონკურენცია მაინც არ იქნება, ხო, რა თქმა უნდა, რომ ლეგიონერები მარტო 3 უნდა მოხდეს იქ, ეგრე არ იქნება. ხო. როგორც სერიაში, ისე პრემიერ ლიგაში? ყველგან. ნებისმიერ? ნებისმიერ იმაში, კი. კი ბატონო. კიო, უნდა კითხო აუცილებლად მამარდაშვილზე. გამორჩეულად. ხო, შენი სეხმია და გამორჩეულად აფასებდი შენ მაგის სერვებს. გამორჩეულად ვაფასებდი, იმიტომ რომ ჩემი აზრით ახლა მეკარი არის ლაშა ფეხბურთელს რომ მკითხო ნახევარი გუნდი. ამიტომ აი მე მომიწია სიტყვაზე ვანდესართან თამაში. აიაქსში. ბურთს რო გაგვიტანდნენ, აი ესე მეგონა რომ აი იმხელა ის ქონდა ყველა ფეხბურთელს რომ ის დაჯერებული იდგა ეს ვანდესარი კარებში. რომ ესე მეგონა რომ ბურთი რო გავიდო და რაღაც ისეთი რამე მოხდა რომ ორი ბურთი ხო არ არის მინდორზე, გაიგე? მივხვდი ხო და აი ეს მაგიოზე რა. ისე თავდაჯერებული იდგა, მე გახსოვს რო გითხარი რომ 11 მეტრიანები მეთქი თუ იქამდე მივია. კი. უეჭველე მეოთხარი წყნარად შვიდა მე ვიყავი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ერთ ორ ბურთს გამოადრო და გამოადრო კიდე. აქ ეხა ერთმანეთს შევხვდით ჩვენ. მე მგონი იქითი ჯექი დაახლოებით ამ ადგილზე და იყო საქართველოს საბერძნეთი. საქართველოს არა, ჯერ იყო საქართველოს ლუქსემბურგი. მე პირველ ბოლოში საქართველოს საბერძნეთი. და მე შემიძლია ინაღდათ თქვა აგერ მოყურებლის წინაშე სრული პასუხისგებლობით რომ მე ეგეთი აცრემლებული შენ ნაღდათ არ მინახე. არა მარტო მე დიდი ან პატარიანა კი არ ტიროდა, ბღავოდნენ. აქ იყავი და უღურებდი ყველაფერს ახლა. ამ ემოციების გადმოცემა ძალიან რთულია. მაგრამ ეხლა რაც ამ ბიჭებმა გააკეთეს და ეს ამ 2 საათის განმავლობაში ესე ვიტყოდი რომ ამდენი ქართველი და გულშემატკივარი გააერთიანეს, რა ვიცი. ფეხბურთი არის ქართველების დედაენა ერთი სიტყვით რა და კიდევ ერთხელ დამტკიცდა. და ეგეთი ემოციები, იმიტომ რომ შენი პირველი თამაში რომელ წელს იყო გამახსენე ნაკრების ოფიციალური თამაში იყო 94-ში მოლდავეთთან. ამ სტადიონზე? ამ სტადიონზე. და რა შედეგით დამთავრდა? სამწუხარო წავაგეთ 1-0. ნუ ერთხელ დაგვირწყეს კარებში გაიტანეს, მაგრამ ვერ შევაგდეთ ბურთს. კი ბატონო. და მაგდენი წლის განმავლობაში რამდენ შესარჩევ ციკლში ითამაშე შენ გუნდებთან ერთად, რამდენს ცდილობდით, როგორ იყო და ნუ ვერადავერ მოხერხდა მაინც ევროზე. ვერადავერ მოხერხდა, დროც ისეთი იყო ალბათ და ჩვენ დროს მაინც სიმართლე რო ვთქვა, ძალიან ძლიერ ნაკრებებთან მოგვიწია თამაში. ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრები იყო ინგლისის ყველა დროის გერმანია, იტალია, საფრანგეთი, ბულგარეთი, უელსი, რა ვიცი, რომელიც გინდა ჩამოთვალე. მაგრამ ბიჭებმა ყველას აუხთინა ოცნება. კი, ყველას აუხთინეს. ეს ცრემლები და ეს ტირილი მარტო ის არ იყო ლაშა, რომ საქართველოს ნაკრებმა მოიგო და ევროპაზე გავიდნენ. ეს იყო მთელი ამ წლის დაგროვილი, აი რო იტყვიან ბოღმა, ყველა ქართველის, ყველა გულშემატკივარის, იმიტომ რომ ქართველი გულშემატკივარი მიჩვეულია წარმატებას. გამარჯვებას მიჩვეულია განსაკუთრებით სპორტში და დიდი ამდენი ხანი, ამდენი წელია ვერ მივახციეთ ფეხბურთს გულისხმობ. ამ ყველაფერმა ერთად ამოფეთქა და ეს იყო, რომ აი ამდენი ხალხი აატირა. მაინც პირველი ჩემთვის სიამაყე ის იყო, რომ დინამო თბილისის მაისური ჩავიცვი და პირველი თამაში ვითამაშე ამ სტადიონზე. და არა მარტო ჩემი, ეს ჩემი მეგობრების და თანაგუნდელების.
თან ეხა მე არ მინდა ეხა ვინმე გამომრჩეს, აი ტყუპები შოთი აიაქსში აიღეს, შელია ცხადაძე სიტიში იყო, ცხადაძე ფრანკფურტში იყო, მანამდე კობი შალკეში, ყველა ფეხბურთელები კახა აიღე კალაძე, ხო? ორგზის ჩემპიონთა ლიგის მფლობელია კლუბის დონეზე, რაც შეიძლება რომ მოიგო. მაგრამ ამაყი იყო პირველი დინამო თბილისის მაისური რო ჩაეცოდა აქ ითამაშა.